საქართველოს განვითარების კვლევით ინსტიტუტში აცხადებენ, რომ მათთვის უცნობიერ გახდა თუ არა ინსტიტუტის ანგარიშების დაყადაღების მიზეზი ბიძინა ივანიშვილის შემოწირულობა. ანგარიშების დაყადაღებასთან დაკავშირებით ინსტიტუტის სამართლებრივი გზით ბრძოლას აპირებს სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსის 217 მუხლის თანახმად, ინსტიტუტს უფლება არ აქვს თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილება სასამართლოში გაასაჩირო. შესაბამისად, პროგრეს ბანკში ინსტიტუტის საბანკო ანგარიშების ყადაღის მოხსნის საკითხი დაურკვეველია. დაყადაღების გამო ინსტიტუტს დაუჭირდა დავალიანება ვერიხდიან კომუნალურ გადასახადებს სატელეფონო და ინტერნეტ მომსახურების საფასურს. შემოსავალი დაჭარბა ინსტიტუტის 22-მა მუდმივმა და 12-მა დროებითმა თანამშრომელმა. ვითარება არის საკმაოდ რთული, რეალურად ამ საპროცესო გადაწყვეტილებით, როდესაც დასტურდება, რომ ინსტიტუტია შეიძლება ითქვას არაფერ შუაში არ არის და ყადაღის მიზეზები უცნობია და არ გვეუბნებიან, ხდება ინსტიტუტის საქმიანობის პარალიზება. ინსტიტუტი არ შეეძლება გააგრძელოს თავისი საქმიანობა, რომელსაც აქამდე ახორციელებდა.